მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი ბრძანდება ღვთისმშობლის შობის სახელობის ანჩისხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მადლობას მოგახსენებ ამ მობრძანებისთვის და მადლობა რომ დრო გამონახეთ და მობრძანდით გადაცემაში. თქვენ მადლობა მოწვევისთვის. გისურვებთ მშვიდობიან დღეს თქვენ და თქვენს მაყურებლებს. მადლობა. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ თემაზე. Marhuis მოსამზადებელი პერიოდის თემატიკა. Შესავალშია გამარტავ რას გულისხმობთ ამ შინაარსი ამ სათაურში. Მოსამზადებელი პერიოდის საკითხავების თემატიკას გულისხმობთ, ანუ სახარებისეო შინაარს, ანუ რა სახარებებიც იკითხება, რადგან ხშირად აი მოსამზადებელ პერიოდს საკითხავის სახარების მიხედვითაც ქვია სახელწოდებები. Და ეს საკითხავები, რომელიც საკმაოდ ვრცელ პერიოდს მოიცავს, რამოდენიმე კვირის ერთობლიობა, ადამიანს ძალიან ბევრ ამას ასწავლის და განსწავლის, ანუ აფიქრებს ბევრ ამაზე, თუნდაც ის მეზვერეზაქეს ისტორია, რაც სახარებაშია გადმოცემული, აი როგორ იწყებს ადამიანის სულიერ ცხოვრებას. ეს სახარებისეული საკითხები გვამეცნებინებს საკუთარ თავს. რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ, აი ცოდვის დაცემის შემდეგ. Რა არის საჭირო იმისათვის, რომ ადამიანმა გული გაუღოს ღმერთს, აი თუნდაც ის მეზვერეზაქეს ისტორია ხეზე როგორ ავიდა და როგორ ეძებდა მაცხოვარს რო ენახა და როგორ იცვლება მერე მისი ცხოვრება. Და შემდეგ იგავებიც, ეს იგავური საკითხები, რომელიც თითოეულ კვირას ეკითხება და მარხვის წინ უშუალოდ უკვე ეკითხება საშინელო სამშაროს იგავი, ეს ყველაფერი ადამიანს განაწყობს იმისათვის, რომ გაიაზროს რა გააკეთა ღმერთმა მისთვის და თვითონ რა მდგომარეობაში იმყოფება. რადგან ხშირად ადამიანს აკლია მოტივაცია და ვერ ხვდება რატომ უნდა დაიწყოს მარხვა. ან იწყებს და ეს ძალიან მექანიკური ქმედებაა ხოლმე. Და ეკლესია მაქსიმალურად ცდილობს, რომ ადამიანს განსწავლითი კუთხითაც, არამარტო მადლით, განსავლეთი კუთხითაც დაეხმაროს, რომ გააცნობიეროს ის, რასაც აკეთებს, ანუ იცოდეს, რასაც აკეთებს ქრისტიანი ადამიანი. აი ამის შესახებ ვისაუბროთ. რა კვირა რა საკითხავები ეკითხება, გავამახვილოთ ყურადღება ამ სახარებებზე. ფიქრობ, რომ მაყურებელს შეიძლება ზოგიერთ მათგანს სჭირდებოდეს კიდევაც და დააფიქროს ბევრ ამაზე, ან უფრო ახალი შეამეცნებინოს, რისთვის არის მარხვა და რას გვასწავლის ჩვენ ეკლესია, აი მოსამზადებელ პერიოდში, როგორ გვამზადებს მარხვისათვის. Modit ese vtkvat. Davizqot uknidan tsin svlloba. Da vtkvat, raqiqa tkveni kitkva faktobrivo dasrulda mamao, shesanishnavi shesavalisatvis madlobas mogaxsenebt. Tkveni shekitkva dasrulda imiti, ristvis aris marxo da ras gvauqeps es mosamzadebeli periodi. Marxas ratkma unda aqs tavisi vebertela mnishnoloba. Zalyan didi ადგილი ქრისტიანის ცხოვრებაში. ოღონდ ეს ყველაფერი მხოლოდ იმ შემთხვევაში არის გამართლებული, იმ შემთხვევაში არის მაცხონებელი, როდესაც არის გაგებული და გააზრებული სწორად. შეუძლებელია, რომ რომელიმე ქრისტიანმა ისე იმარხულოს, რომ ეს ყველაფერი უშინაარსო დაკეთოს. მოდი თითქოს სიტყვა რას ნიშნავს? სიტყვა მარხვა. მაგალითად, აი ღვთისმშობელმა რაღაც ღვთისმშობელს რაღაცა ეუწყა, სახარებაში ვეკითხულობთ, მან ეს დაიმარხა. ანუ დამარხვა ნიშნავს რაღაცის შენახვას, რაღაცის დაცვას. შესაბამისად, მარხვაც არის რაღაცის მოფრთხილების პერიოდი. რაღაცის ძალიან ფაქიზად მოვლის პერიოდი. დაცვის პერიოდი. და თუ ყველა კუთხეს ნამდვილად ვერ ამოვწურავთ, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი თემაა თავისთავად მარხვა, მაგრამ ერთ-ერთ მიმართულებაზე რომ გავამახვიროთ, ესე ძირითად მიმართულებაზე ყურადღება, მარხვის პერიოდი არის ადამიანის მიერ საკუთარი თავის დაბრუნების პერიოდი. ანუ მარხვის დროს ის მართლმორწმუნე ადამიანი, რომელიც შეგნებულად შეუდგება ამ ღვაწლს, იწყებს საკუთარი თავის დაცვას, საკუთარი სულიერი თუ მთელი პიროვნული არსებობის უფრო ყურადღებით მოფრთხილებას, გამოძიებას, გამოკვლევას და აღმოაჩენს რა ძალიან ბევრ ნაკლს გონიერი ადამიანი, იმიტომ რომ ამის გარეშე არ არსებობს არც ერთი ადამიანი სამწუხაროდ, იწყებს ამ ყველაფრის გამოსწორებას. ანუ თუ ვიტყვით, მარხვა არის ადამიანის მიერ საკუთარი თავის დაბრუნება. საკუთარ თავში დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება.
იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი ცხოვრების განმავლობაში, როდესაც რაღაცა წავუყურებთ ხოლმე სულიერ ცხოვრების გზაზე, რაღაც რაღაცა ნაწილებზე ჩვენი თავის ავკარგავთ კონტროლს. Იქ ენა გაგვექცევა, იქ უფრო ასე ვთქვათ ნაყროვანებაში თუ გემოთმოყვარეობაში ჩავარდებით, იქ ვიღაცას ადვილად განვიკითხავთ, იქ ნაკლებად ვიცლით ლოცვისათვის, იქ ნაკლებად მოვინახულებთ ვიღაცა ახლობელს, იქ სინანული ვიღაცასთან მობოდიშება, მონანიება გვაქვს შორს გადადებული და აი ამ ყველაფერს უცებ ხელახლა შემოკრებს და დღის წესრიგში გიყენებს. Ეკლესიის მიერ დადგენილი ესეთი ერთობლივი ღვაწლის პერიოდი, რომ შენ ადამიანო შეიხედე შენს გულში, შენს სულში და ის ადგილები, რომლებიც შენი კონტროლიდან არიან გასული, იმ ადგილებზე აღადგინე კონტროლი. Ანუ ეს არის საკუთარ თავზე კონტროლის აღდგენა, ეს არის დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება. Და როდესაც ადამიანი, რა თქმა უნდა, ესეთ ამბიციურ რაღაცას იწყებს, რომ მან უნდა დაიბრუნოს დაკარგული ტერიტორიები, რა თქმა უნდა, ამისათვის შესაბამისად უნდა მოემზადოს. Ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალების მობილიზება. Და სწორედ ამიტომ არის უკვე და დიდმარხვა, ეს არის განსაკუთრებული პერიოდი, ეს არის დედამარხვა, ეს არის პირველი მარხვა, ყველა დანარჩენი მარხვის მაგალითი და სახე და დიდმარხვის პერიოდს წინ უძღვის სწორედ ის მოსამზადებელი თითქმის ხუთკვირიანი, თუმცა ზოგჯერ ხუთკვირაზე მეტსაც იძახიან ხოლმე, ვარაუდობენ ხოლმე, მაგრამ ხუთი კვირა, მკაფიოდ გამოკვეთილი ხუთი კვირა, როდესაც ეკლესია თავად მარხვის დაწყებამდე ადამიანს ამზადებს, განაწყობს თავისი სამოძრო და პედაგოგიური გულმოდგინებით იმისათვის, თუ როგორ უნდა იაროს აი ამ საოცარ გზაზე, რაც არის მსვლელობა მაცხოვართან ერთად გოლგოთისა და აღდგომისაკენ. Ეხა იმ საოცარი საკითხავებიც არის, რომელიც სახარების ეულ საკითხავები ამ თემებზე გვაფიქრებს. Აი თქვენ ძანეთ, რომ ადამიანმა უნდა დაიბრუნოს საკუთარი თავი. Ანუ ფაქტიურად ეს არის ადამიანის პიროვნული კურნება. Შეიძლება ხა თემატურათაც ძალიან ახლოს არის სინანულთან და მარხვა სინანულიც არის, ანუ სინანულთან დავაკავშირეთ სინანულის სწორ გაგებასთან, ანუ ის გაგებასთან, რაც აქვს ამას მართმადებელ ეკლესიაში. როდესაც ადამიანი იაზრებს, რომ მას სჭირდება ცვალებადობა, ანუ მეტანოია, უკეთ განხრთობა, ანუ გააზრება იმის, რომ მარხვა რეალურად არის განხრთობის გზაზე დგომა და განხრთობისათვის დამხმარე საშუალება. ანუ მარხვა არის საშუალება, რომ ადამიანი გახდეს მადლით ღმერთი, როგორც ამას ეკლესია უწოდებს. Და ბუნებრივია, ჩვენ საკითხავების შესახებაც ვისაუბრებთ დღეს, რადგან გადაცემის სათაური სწორედ ეს არის და საგულისხმო არის აი იგავები, რომელიც იკითხება ამ მოსამზადებელ პერიოდში, მაგალითად უძღების შვილის იგავი, მეზვერისა და ფარისეულის იგავი, რაც ბევრ რამეზე გვაფიქრებს, ანუ როგორი უნდა იყოს ადამიანის სულიერი მდგომარეობა, რომ მან შეძლოს და ეს გაიაზროს, რომ ისთვის რა მიზნისთვის არის მოწოდებული. სინანულის უმთავრეს მნიშვნელობა ხომ ის არის ცოდვის, რომ ცოდვა არის ის, რაც ღმერთს აშორებს ადამიანს, ან ყველაფერი ის, რაც ღმერთისაკენ სავალგზას აშორებს ადამიანს. Და სინანულის არის ის, რაც აბრუნებს ღმერთთან, ანუ არა მხოლოდ რაღაცა სასჯელის შიშის გამომონანიება, რაც თავდაპირველ ეტაპზე ყველა ადამიანს აქვს, ყველა ქრისტიანსაც, შეიძლება ეკლესიურ ადამიანსაც, ვიც იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას, თავდაპირველად რაღაცას ანუ ინანიებს, იმიტომ რომ ღმერთისგან სასჯელი არ მიიღოს. Მაგრამ ეკლესია ამ მდგომარეობიდან აღამაღლებს უფრო მაღალ მდგომარეობამდე ადამიანს, თუ მიყვება ეკლესიის სწავლებას ადამიანი. Და ბოლოს ადამიანი მიდის იმ ეტაპამდე, რომ სინანული მისთვის ხდება არა სასჯელის გამო, შიშის გამო კი არაბარებს ახსარებას ან ნანობს, არამედ იმის გამო, რომ ის გრძნობს და განიცდის, რომ ღმერთთან მიმართებაში არის ცოდვილი და მას სჭირდება განხრთობა და ღმერთი, ანუ ღმერთი უყვარდება. აი ამ საკითხავების შესახება ეს იგავები რა შეგვამისმენს? აი ალბათ სანამ და იგავები ზოგადად არის აი ამოუწურავი და ძალიან საინტერესო და ძალიან პირადული თემა. იმიტომ რომ რა ახასიათებს იგავს და იგავებზე განვავრცოთ, თუ შეიძლება ერთი რაღაც კითხვის შემდგომ, მამა გიორგი, იგავს რა თვისება აქვს. Და სახარებაში ძალიან და მთლიან წმინდა წერილში, მათ შორის ძველაღთქმაშიც, ბიბლიაშიც ძალიან ბევრია იგავური თქმანი და იგავური მეტყველებები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი წმინდა წერილიც თავისებურად იგავურად არის გადმოცემული, სადაც ადამიანმა რაღაცა უნდა გაიგოს, რაღაცას უნდა ჩაწვდეს და რა სიმარჯვე აქვს იგავს.
anu stavlebis am formit gadatsemas. Amastan dakavshirebit aris mamata da ganmartebelta aseti azri. Erti igavs sheudzlia zalyan shemoklebulat da universalurat gadmosses ragatsa tema. Anu ar iqos shezguduli mkholod kulturuli an territoriuli faktorebit. Ragats vtkvat igavi vaqarze an igavi mevenakheze ყველა ტერიტორიაზე შეიძლება ერთნაირად იყოს გამოყენებული ან იგავი ქალზე რომელმაც დრაკმა დაკარგა. ფული დაკარგა და დგას და ეძებს იგავი მწყემსზე რომელიც მე ასეც ხარს ეძებს. ეს ყველგან გასაგებია. ანუ ერთია იგავის უნივერსალური სახე. მეორე ეს არის ის რომ იგავი ადამიანს აიძულებს თვითონად გასწიოს გარკვეული ღვაწლი იმ რაღაცის გასაგებად რაზეც იგავი გვესაუბრება. Anu raqiqa es igavuria, es aris nakhevrat shepharuli, nakhevrat gakhsnili da shesabamisat chota, rogora vtkva, twini unda dagalos adamianma, guli dagalos, rom ragatsa gaigos. Da rats vtavaria, amisi tsinapiroba unda igos, garkveuli tavmdablobats. Imiton rom tu adamians gonia ro uko qolaperi itsis, uko qolaperi istavla, igi veraperso veris tsavlis. Vitsit kho es tsnobili gamotkmats rom ხოლო ჭკვიანების სწავლობენ რაღაცა სოსულელებმა ისედაც ყველაფერი იციან. ხომ ამიტომაც აი ამ გააზრებით ადამიანმა უნდა დაიმდაბლოს თავი და მიხვდეს რომ რაღაცას უნდა მიხვდეს. რაღაცა უნდა გაიგოს, რაღაცა ახალი უნდა აღმოაჩინოს. ანუ ეს არის უკვე შენი პირადი თანამონაწილეობა სინერგიის რაღაცნაირად აჩრდილი ამ მოქმედებაში. ანუ აქტიური, ფაქტობრივად იგავი გაიძულებს იყო აქტიური. Dasu ახალ ახალი კითხვები. Მესამე, იგავს რა სიკეთე აქვს. Აი ამ ღვაწლით, რომელიც ჩვენ თქვით, ადამიანი გარკვეულ სიღრმეში ჩადის იმ აზრისა, რომელიც იგავშია გადმოცემული. Ანუ თითოეული ადამიანისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგავი შეიძლება იყოს ინდივიდუალური ზომით, როგორც ესე ცნობილი ფრაზა არსებობს, დატევნისაებრ მიიღოს ყველა მესათვის სწავლება. Ანუ თავის ზომაზე გაიგოს რაღაც. Და კიდევ ერთი სიმარჯვე იგავისა, ის რომ თუ ვინმე უღირსია, მისთვის ის ცოდნა დარჩება დაფარული და აღსრულდება უფლის სიტყვები, რომ მარგალიტი არ დაუყაროთ ძაღლებსა და ღორებს. Ანუ ის ვისაც არ უნდა ეს რაღაცა გაიგოს და გაიგოს ისე, როგორც ღმერთმა მოგაწოდა, რომ მისთვის ეს რაღაცა დარჩება შეფარული და არ იქნება, ასე ვთქვათ, გათელილი და არ იქნება დამცირებული. აქედან გამომდინარე, აი იძულებული ადამიანი, რომ გაიაზროს, რომ ცოტა თავი უნდა დაიმდაბლოს, ცოტა შრომის მოყარეობა უნდა გამოიჩინოს, ანუ ბევრი თვისების კრებული უნდა დაიკავოს ეს თაიგული ხელში, რომ აი რაღაცნაირად ამ ჩირაღდნით წამძვარებული მიიკვლევდეს გზას ამ წმინდა წერილის მართლაც იდუმალ სიღრმეებში. Და ჩვენ საუბრობდით აი მასზე თუ რა უნდა შეიყვაროს ადამიანს. ყველაფერი იწყება სურვილით. Სანამ ეს იგავური საკითხავები იქნება დიდმარხვის დასაწყისში, არის ზაქეს კვირა. ზაქე იყო ერთი მეზვერე კაცი. მერე მას მოყვება უკვე იქ მეზვერისა და ფარისევლის კვირა, მაგრამ ზაქეც მეზვერე იყო. თან არა თუ უბრალო მეზვერე, არამედ მეზვერეების ხელმძღვანელი. დღევანდელ ენაზე ეს არის, ნუ დღეს ამ თანამდებობის სრული ანალოგი აღარ არსებობს, მადლობა ღმერთს. თავისებური ხარკის ამკრეფებიც იყვნენ და ძალიან სხვა გავლენის და ფუნქციის ხალხი იყვნენ მაშინდელ სოციუმში, თუმცა ნუ ერთ-ერთზე თუ გადმოვიტანთ მეზვერეობის თანამდებობას, ეს არის საგადასახადოს თანამშრომელი და საგადასახადოს ხელმძღვანელი, რომელსაც წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანი ყავდა გამწარებული. თან იმასაც უნდა მიაქვს მეტყურადღება, რომ საგადასახადოს ხელმძღვანელი, რომელიც ემსახურებოდა დამპყრობელ ქვეყანას, ხო, მაშინ რომის იმპერიაში შედიოდა ისრაელი. რომელიც ამ გადასახადს კრებდა საკუთარი ხალხისაგან სხვა დამპყრობელი უცხო ხალხის გასამდიდრებლად და ხშირად თვითონაც ხელს ითფობდნენ ხოლმე ამით. Და როგორ იქცევა ეს ზაქე? აი ყველაფერი რომ იწება მართლა სურვილით. აი ადამიანო რა გინდა? აი ხშირად ადამიანიც ჩვენი პრობლემების დიდი წილი სწორედ ამითია ხოლმე ზოგჯერ გამპირობებული, რომ არ ვიცით რა გინდა. თუ გინდა ცხონება, მაშინ უნდა ვთქვათ რა ჭირდება ცხონებას. მაგალითად თუ გინდა რაღაცა ტკბილი საჭმელი, ესე იგი, ნუ იჭმევა, თქვათ, ნამცხვარი ან რაღაც შოკოლადი, თქვათ. თუ გინდა რაღაც სხვა, ანუ უნდა იცოდე პირველ რიგში რა გინდა. აი რომ არიცი რა გინდა, აქ უკვე ჩნდება პრობლემა. და ზაქე იაზრებს, რომ მას ძალიან უნდა
Aia am să-ți aud la brui, ca atâta nu știi tot. Misul și iguidzeps, tu dirihnis gaguidzebulia, da, gamosaval spaulops, canta imisa, rom mischoreba și unda mohtes ragața siahle. Mischoreba și unda și mă uide să-ți gansa cu trebuli pe ironeba. Și ai trebuit mai sulat cu era, ca azrebuli, isrom, es, sau țarim kadagebeli, ieso, criste, Aris imadroulat Gmerti, da Aris imadroulat Mesia, romosa steli Israeli Elis, magram esro gansakutrebuli pironeba igi amas khedavs. Da rashveba tanit patara hasakit mtsirea da tsureba kheze. Jerikonshi tan simboluria mainda maitses Jerikonshi ro khteba, rom es iqo tavisebuli iset Jerusalemtan dapirispirebuli ara politikurat, arame tavisi tskhovrebis khshirat areuli tsesit khalaki. Tu găsești aici nobili, aceste igavi romari, smotzgale samariteli, și să cheb sora de Ierikonis gzaze marteba mas, este dacerada gzaze dagdeba, tawar gmir sa se odcuat. Erter tawar gmir sam personaj sam igavis. Da zake tchorob si Ierikonshi. Da Ierikonshi gavli taris mat tchovari, da zake tawisi an morcilo bis gamo verhedaus sam kats. Da treba cheze. Treba cheze, ai rogor im tsireps katsi taus. Tavat mațchovari, ai roguria, hmertirom covelic, ați zguls hedausta, ai zgausi analogia alba, ce gudlia, samociculodan, sminda mociculta, sakme bidanec, ca vih se notro desac, etiopieli, dedoplis sahuri, Ierusalimidan, modis, da, kithulop, sminda cerils, da, loculop, srom, hmertov, irața isetica, omicine, vin zamihsni sakra ceria. Cocxali magaliti imisi rom tsminda tserilis mkholod sheni gonebit ganmarteba ar aris sakmanesi unda ganmarto eklesiis stavla mozghrebastan shesabamisat da gamouchndeba mas ghtisgangebit Filipe Mociculi khom ai rogor artoveb smerti aravis da am drosats zake amzralia kheze da ims gavsat unda rom ragatsa akhali miigos surveli da afiksira am kats matan zalyan didi surveli. Ai surul, ce un sul hedav, ta ecuela peri surul zi, adam, de bun, raginda adamian. Da, o hedav, magalitat, partimeosis, brmis ambaus, ho, saharebaș. Rodesat masa, acum e ben, acum dio, nu ați uhepoiko. Da, e su prometat cu iriso, e su zeo David iso șemic haleme. Ai su cu iris, da cu iris, umateps da umateps. Sanamar mi ikceu zgmertis hurat grebas. Zache hmasari grebs, tum sa misi didi surulili, hmertis houlis, hiluali, toalisatuis, gulturpeli surulili. Arceba, și eu ce da, tuiton mihedau, zache, zda, etru, isrom, ciamudi, zache, medres, și însa, și minda, gestur. Svașori, se sakit havi, kit heba home, sahare bisez, nacili, kit heba home, oveli sahlis kurtheb. Ai modzure birum, sahsua kurtheb home, hvela sahlis kurtheb, sahare bisez, monakoeti, es pasajia, zarmacenili. Da midis mațhovari zakistan. Zache siharul tistum reps. Tapati jeps, schwam. Tau să stucă colegeps, ahlobleps, nasnobeps, tai suam zgurci, magram, ai uheda otcun, rogor vitardeba, adamianis sulileba, rogor tandatanobit, albops, madli, adamianis, xirat gakoa buldat, odvid damzime bulbunebas, ceresi horum, sori suruli gamohata, mereisi horum, ardaizara, moc odebaze gamohmaurebada, Krista istumra namdulat. Dar odesat Krista istumra, ai mațhovartan, pe iradi urtier tobisas, ucindeba rogori azri. Tugneba, tu când gamaxene, tu mamao, ras, șestavazeb, sigi, mațhovart. Șestavazeb, skiara, ai ucaro supraze, ertatarian, ojaxi, ertatarian, da, am psinuale pirone bastan, mistuis, gergerobet, psinuale pirone bastan, urtier tobași, mazga ucindeba, saucari, ahali survili. Absolut, uratețuleva, mistuis, hovreba. Razgava, ketepu. Odhcilat da obrune pisace. Tu ki vinme cili da ucamre, anu patios nat hover mu groeb da am khela koneba, zalian didari iqo. Tu ki vinme rame da vabraleo, qvelas odhcilat ukam da obrune. Imtore im konebas kide koneba shemata man. Aravisas araper sagar gavicherep. Da
მაცხოვარი ჩვენ არ ვიცით მანამდე რაზე საუბრობდნენ სახარებაში ეს არ აგვაქვს გადმოცემული, მაგრამ ხედავთ ამ სიტყვების მერე რას ამბობს მაცხოვარი, რომ დღეს იქნა ცხოვრება სახლისა ამს. Სწორედ ამიტომ ეკითხება ეს სახარება სახლის კურთხევა. დღეს გაცოცხლდა ეს სახლი. ანუ ნახეთ, არა მხოლოდ ის არის საკმარისი, რომ ადამიანმა საკუთარ სახლში, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვიგულისხმოთ ოჯახიც და ვიგულისხმოთ პიროვნული სულიერი სახლიც. Საკუთარ სახლში მხოლოდ ქრისტეს მიწვევა არ არის საკმარისი და ის რომ ქრისტე მოვიდა. Რომ მოვიდა ქრისტე, ამის მერე რა შეცვალა შენ? Ამის მერე რა ახალი ნაბიჯი გადადგი? Და მაცხოვარი მასთან იყო სახლში, თუმცა თავიდანვე ეს სიტყვები დღეს იქნა ცხოვრება სახლისა ამის. Რამე თუ ესეც შვილია აბრაამისა, ესეც შვილია ისრაელისა. Გაიხარა ამ კაკაურობამ, არო თქვამს. თქვა მხოლოდ მაშინ, როცა ამ კაცმა კიდევ ახალი ნაბიჯი გადადგა. Კიდევ ახალი სწორი სურვილი მიაყოლა იმ წინა სწორ სურვილს. Ანუ არ გაჩერდა, რომ დღეს აკაურობა უკვე სუსხო გახდა. Ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი გააკეთეთ იმ სახლის კურთხევასთან დაკავშირებით. ერთი ის, რომ ეს არის სურვილი, ანუ რა უნდა ადამიანს, და ამით ეკლესია კიდევ ერთხელ გახსენებს, როგორი უნდა იყოს შენი სურვილი ღმერთთან მიახლოების. Და მეორე, სახლის კურთხევაზე რო იკითხება და ხშირად მითქვამს კიდევაც სახლის კურთხევის დროს, რომ აი ადამიანები შეჩვეულები არიან, რომ ეკლესიურად რო ცხოვრობენ, მათ გონიათ, რომ რაღაცას ანუ წესებს ასრულებენ და ისინი უკვე ეკლესიური ცნობიერება აქვთ. მაგრამ აი ესეთ ადამიანებში ხშირად შეიმჩნევა, რომ სახლს აკურთხებს იმის გამო, რომ ეს სახლი განიწმინდოს უკეთური ძალისგან, რაღაცა წარმატება ქონდეს, ეს თავისთავად არის ლოცვებში მოხსენებული. წარმატება ქონდეს მატერიალური თუ ასე შემდეგ, მაგრამ სახარება, იმ სახლის კურთხევის სახარება, რაც აღნიშნეთ მამა, პირდაპირ გვანიშნებს და გვახსენებს, რომ სახლის კურთხევის უმთავრეს მნიშვნელობა არის შენში შემოვიდეს ღმერთი და შენ გაუღო გულისკარებ ღმერთს. როცა შენი გულის გულში ღმერთი შემოვა და შენ ცხოვრებას ცვლი უკეთესობისთვის, ანუ ისე როგორც ღვთისთვის უფრო სათნოა, იქ ეკურთხება შენც და შენს გარშემო ყველაფერი ეკურთხება ხო თავისთავად. აი სულიერ მნიშვნელობაზე გადატარება. Და ნუ არ არის ეს ნამდვილად, ხო ბოდიშს ვიხდი, რომ დღევანდელი გადაცემის ძირითადი თემა ეს არ არის, მაგრამ რა კიღა ამ სახლის კურთხევას შევეხეთ. აი ამ სახარების მერე, აი ამ წესში იკითხება მეასებს ალბომი. მეასებს ალბომს ყველამ თავისუფლად შეიძლება გადაავლოს თვალი. იქ უკვე როგორი სიტყვებია. ხო იქნა ცხოვრება სახლისა ამის სახარება ამ დასრულდა. Და ფსალმონში რომ ურჯულოთა თანა არავჭამი. ანუ აი არ გავიჩერებ ჩემ სახში არაფერ ცუდს. არ მინდა არაფერი საერთო მქონდეს იმ ხალხთან, ვინც ღმერთს არ ადიდებს. ვინც ორგულია, ვინც ორპირია, ვინც შურიანი და ბოღმიანი თვალით არის. ანუ სრულდება აქაც უფლის სიტყვები, რომ თუნდაც შენი მარჯვენა ხელი, მარჯვენა თვალი გაცდუნებდეს, მოიშორე, ჯობია ერთი ნაწილი დაგეკარგოს, ვიდრე მთლიანად დაიღუპოს ადამიანი. ანუ აქაც ადამიანი აფიქსირებს, რომ მე თუ ვიწყებ ჩემი ცხოვრების განწმენდას, მე შევეცდები, რომ არაფერი ხინჯი, არაფერი ბიწი, არანაირი აი ზადი, ასე ვთქვათ, არ დავტოვო ჩემ ცხოვრებაში და იყოს ყველაფერი ძალიან სუფთა და ღვთისმოსაწონი. გასაგებია, რომ ეს ყველას გვიჭირს, ყველას გვეშლება, მაგრამ ეს უფლებას არ გვაძლევს და ვივიწყოთ რა არის სწორი მიმართულება. ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ეს იგავური პირი, მეზვერისა და ფარისეულის კვირა, სახარება. იმიტომ რომ აი ვახსენეთ, რომ ხანდახან ეკლესიურ ადამიანებს გვემართება ხოლმე, აი ფარისეულებს რო ქონდათ ესე გარეგნული წესების ახსულებით, ადამიანი ხანდახან კმაყოფილების გრძნობას განიცდის, აი როგორც აი იგავში ფარისეულს ქონდა და ვეღარ ხდება ამ ადამიანის სულიერი განვითარება. აი ამ სახარების შესახებაც შეიძლება გავამხილოთ ყურადღება. Რას გვასწავლის ამით ეკლესია, ანუ როდესაც შენ იწყებ მოღვაწეობას, როგორი უნდა იყოს შენი ლოცვა რეალურად, როგორი უნდა იყოს შენი სინანული. შემდეგში თუ დრო დაგვრჩა, უძღების შვილის კვირაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ერთ-ერთი მარხვა იწყება, მიტევების კვირა რომ ეწოდება, საშინელი სამშობლოს ხსენებაც, აი ამ სახარების შესახებაც ვისაუბროთ, რას გვასწავლის, რას გვახსენებს ეკლესია, რომ ან რითი განგვსწავლის ამით, რომ სწორედ შეუდგეთ ჩვენ სულიერ ცხოვრებას. რა შეეხება აი უკვე მეზვერისა და ფარისევლის კვირას, შემდგომ უძღების ძის კვირას. ესეც არის ასახვა აი ამ სურვილისა, რომელზეც საუბრობთ. როგორ ეტაპობრივად ახალ-ახალი გრძნობები არის შეხსენებული მორწმუნისათვის ეკლესიის სისავსის და სამოძრო პრაქტიკის გათვალისწინებით. რომ პირველი აფიქსირებს ადამიანი თავის სურვილს, რა უნდა. მერე იაზრებს სიმდაბლეს. რომ გინდა, როგორ არის სწორი გინდოდეს. მერე იაზრებს უკვე იმას, თუ როგორ შეიძლება განხორციელდეს ეს სურვილი. იმიტომ რომ მხოლოდ სურვილი, როგორც თქვით, საკმარისი არ არის.
რომ აუცილებელია სიმდაბლე. Ai მეზორისა და ფარისევლის კვირა და იგივე უძღებეძის კვირა. Გვაუწყებს იმას თუ სიმდაბლის გარეშე ადამიანი ან კარგად გილზე როგორ არის და რეალურად იქ არ არის, ან როგორ კარგავს ამ სიკეთეს საერთოდ. Და როგორ ახდენს ამითი ამ სიკეთის დაბრუნებას. Სიმდაბლეს ბევრ ადამიანს ძალიან დამამცირებელი გონია, რა თქმა უნდა, ქართულში სიმდაბლეს ორივე მნიშვნელობა აქვს. Სიმდაბლე არის იმ სიკეთის აღნიშნული, რაც საღთოთვისებაა, რაც ესეთი შვიდი თავდაჯერების ანალოგია თავისებურად და გათვალისწინება ღვთის გარეშე საკუთარი უღირსებისა და სიმცირისა და საკუთარი ნაკლოვანებებისა, რასაც თუ არ შეამჩნევ, ისე ვერ გამოასწორებ და მეორე მხრივ სიმდაბლე შეიძლება იყოს სულმდაბლობა, ანუ სიმცირეც პიროვნების. Ანუ ეს ანალოგიური, ვთქვათ, პროსტორეთ ამ ტერმინის ესეთი ორმაგი მნიშვნელობის გამო არ უნდა აგვერიოს ხოლმე რა ხარეზეა საუბარი, კარგზე თუ ცუდზე. Რა ხდება მეზვერისა და ფარისევლის კვირაში? Ჩვენებია კაცი, რომელსაც გონია, რომ ყველაფერი უკვე გააკეთა და ასრულა. სხვათა შორის შეგვიძლია, რომ ის ანალოგია პირდაპირ გადავიტანოთ მერე ორი ძის ამბავზეც, უძღები ძის იგავში. იქაც ერთი ძე არის, რომელიც მამის სახლიდან მიდის და მეორე ძე არის, რომელიც მამის სახლიდან არ მიდის და იქ არის. Მაგრამ საბოლოო ჯამში გამოავლენს, მიუხედავად იმისა, რომ მამის სახლშია, როგორ უცხოა მამის სულისკვეთება მისთვის. Mama რომ გაიქცევა, გზაზევე შეეგებება თავის დაბრუნებულ ძეს და ბეჭეც ჩააცვამს ხელახლა, ვთქვათ, მოსასხამს, მოასხამს და ზვარაკი ჭამებული, ანუ ნასუქი ზვარაკი იკვლება, სუფრა იშლება და ძეი მიიწყება სახლში, სიხარულის სრული გამოვლინება იწყება, რომ აი დაბრუნდა დაკარგული შვილი, მეორე შვილი მოდის სამუშაოდან და სახლში არ შედის. Რომ მე მანდ არ შევალ, რა მინდა მანდ, მანდ არ არის ჩემი ძმის ადგილი და მამას უყენებს, მამა ამასაც გამოაკითხავს. მამა ამის გაჭირვებასაც იგებს. ამასთანაც მოვა და ეუბნება, რომ რატო არ მოდიხარ შვილო და ეუბნება, რომ მე, რომელსაც არასოდეს არ მიმიტოვები ხარ, მე, რომელიც შენ დავალებებს ყოველთვის პატიოსნად ვასრულებ, მე, რომელიც ამ სახლიდან არც ადარ წავსულ ვარ და არაფერი გამიფლანკავს, მე ერთხელ არ მომიყვანია ჩემი მეგობრები და ერთხელ არ ვთქვათ გიქეიფები ვართ და ამ დროს ეს შენი მეორე შვილი, არ ამბობ ჩემი ძმა, ეს შენი მეორე შვილი, რომელიც აი სადღაცა გადახვეწილი იყო, ვიღაცა მეძავებთან და თავის ჭკუაზე დაკარგა მთელი თავისი ქონება, მოვიდა და ეგრევე დააბრუნა თავის პატივში, ეს როგორ? Arada is mosla kho ertsutiani protsesi ar aris, ara ima ramkhelagza gamoiara. Pekhitats ramkhelagza gamoiara. Sulierad kide ramdenad upro gzeli gamoiara, sanam ik im utskho kveqanashi, romelits eshmakis samgvidrot itvleba da igulisxneba, rotsa man gaiazra ramdgomareobashi iqo. Da mikhvda ro mama chemis sakhshi msakhurebsats ki aragliat arafe. Me misi shvili aiak ghorebis saqmas ratom unda unatrobde. Მე თვითონ რატომ უნდა ვიყო ვიღაცის მოსამსახური, როცა მყავს ესეთი мама. ღმერთი შვილი ვარ მე. Მე ძალიან მიყვარს ხოლმე ასეთი მოთხრობის გახსენება, უფლისწული და მათხოვარი. Ძალიან ცნობილია ეს მოთხრობა. ძალიან ქრისტიანულია, ამას არ ასწავლიდნენ ხოლმე ჩვენთან. ამ კუთხით, ან ძალიან განსხვავებული კუთხით ხსნიდნენ ხოლმე. უფლისწული და მათხოვარი ეს არის მოთხრობა ქრისტიანზე, ქრისტიანის სულზე. Ორი მსგავსი ჭაბუკი, ახალგაზრდა ბიჭი, როგორ გაცვლიან ადგილებს, მაგრამ როგორ ინარჩუნებს ერთი თავის ღირსებას, იქ მეღორეებთან არის, მებატეებთან არის, თუ ვისთანაც არ არის, იმ მათხოვრებთან და ვთქო ძალიან ის ბოგანო ხალხთან, ხო? იგი არივიწყებს, რომ მე უფლისწული ვარ, რაც თქვენთან რა მაქვს საერთო. Და არავიწყდება საკუთარი ღირსება და საკუთარი წარმომავლობა და მეორე მიუხედავად იმის, თუმცა ისიც ცუდი არ არის. Კარგია, მთელი მოთხრობის განმავლობაში კეთილგანწყობა გაქვს. Მაგრამ მეორე არ არის იქაური, იმ სასახლისა არ არის, არაფერი იქაური არ იცის, არაფერი არ ესმის და იმ დონეზე არ ესმის, რომ სამეფო ბეჭედი რომ დაიკარგება, აღმოჩნდება, რომ მას აქვს ეს ბეჭედი აღებული ისე, რომ ვერც მიხვდა რა იყო და თხილს ამტრევდა თუ კაკალს ამით. Ძიმენი ვთი იყო და ტეხავდა ხოლმე.
anu nahet, es sasahleșia mara, ikauri arari, da es sadgacari, mebate eptan, magram am sasahlisa. Es ari adamianis sulis istoria, rodesta es ari cristianis istoria, cuen ki am codul cotis opelși vart. Vart im garemoși romlistuisat, namdulat arcerti ardaubade buvart. Cuen hvelani vart heltartul toluilepi. Cuen daukarget cueni samșoblo, zeca, samotr. Ყოველი ჩვენგანი ვართ გამოდევნილი. Ჩვენ ზუსტად ეს სურვილი გვაქვს. Და ეს სურვილი გვაწვალებს ჩვენში ბუნებრივად ჩადებული, რომ სიხარული და სიმშვიდე გვინდა. Და ამას ვეძებთ მთელი ცხოვრება. Ჩვენთვის რაც ბუნებრივია, იმას ვეძებთ, იმიტომ რომ ღმერთმა ამისთვის გაგვაჩინა. Მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ დამახინჯებულ წუთისოფელში ეს სიხარული და ეს სიმშვიდეც დამახინჯებული. Da, Cristianis, tele, hoațele, iar risul că am colapris gazdoreba. Da, ca se neba, mi s-a vinhar, rahar se inaudulaș. Rogorți im, uzreb, zec, o debul mazem, ca ih se nero, me, mama ce mi șuli. Ai uplisul la mathovari se aruc. Me uplisul la. Cristian s-a ces, are amparta uneba, are mediduro, are medes, hise, bizgznoba, are sode sarunda de ecarus. Nu mi-a strasa cica drept, vigața, e și narunda e cadru, Cristianic. Și în gmerti șuli. Mama o ce noșe upleba, mogeți aghmertis, tu mama ghețah. Aravi sara, de damiți zurgze, am is upleba, carda cristianis. Gmert ma mogța upleba, rom copil ca o misi șuil. Medic, mă moți colegi, mă gobare suț odeps. Ho, ho, mă gobare și ulze meti șeile bavericos, nu, mă gobare suț odeps. Dar tan rato muț odeps, ho, e sa interesul, am itoro. Vigața mă monam, mă sam sahurem, arici s-o misi batoni rasa ketepsut. Cuen, cuala peri gaga gebinet, gaga gebinet, rasa toa ketep, amitom asta cuenu ca ce mi-e gobrebe, ce mi-e tanam dgomni, ce mi-e șina urebi gahtit. Rara to ket steba ruca gesmis. Aia s-a rizalia niște lovani, da, amitom aia s-mom zadebis, cu irepsi, modi suca e sindable. Sindu sana madamian mataviar da indabla, Manam de miacin da, da mi-aș rupt ilie cu tunis ragat, ragat zuplebe biac, ragat sa misia. Ai go. Sa ce scurăm ezga guaxe? Sah și go. Are, ai uzge bidze. Sah și go. Mami sah și tschorob. Da, mama tschorli go. Cati sa nam tschorli go. Gurșe ilie bai mați ilie gamu ar tora. Da, utra rom eho ce mi ilie bai cu tunis. Ta uiți ilie ca go. Mama marda ucava. Misa ta uiți ilie. Ca uiți da, ca da iho. Masro mes simdable, masro es tuiniere basit mare conuda. Igi da angreu da, ca opta mami sah. Ara, magram roța taibruna simdable, taibruna mamis sahlic. Ac mișnulonii, da, argisit hobi, ma patit mama udava strulep, ritat daitho misie simdablis gamolineba. Da, mama srasit hobi ce e gebo, so decad mi martat inașe șans. Anu danașa uliaris hobi urmagi. Zecis, hutis inașe, da, adamien zimeș. Oi, să le sori și nici nu are corat, gan, ceni, sau, hutisken sau alexa, oi, adamien zecatis. Sogane ცამბობს მაცხოვარი სახარებაში რომ თუ შენ იმისთვისაც ხედავ, ანუ შენი ძმა, შენი მოყვასი არ შეიყვარე, ისვისაც ვერ ხედავ, ანუ ღმერთს როგორ შეიყვარე. ჩვენთვის სავალი გზა ყოველთვის, ჩვენ ღვთისკენ სავალი გზა მოყვასზე გადის, შეიძლება ასე ითქვას. მნიშვნელოვანია მაყურებლისთვის ალბათ კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ რომ აი ამ იგავის მთავრესი სიმბოლური შინაარსი ან მამის მამა სიმბოლურად ღმერთს განასახიერებს და მამის ციახში, მამის სახლში ყოფნა, სასუფეველში ყოფნა, ანუ ღვთის მადლში სიცოცხლის. Ის ადამიანს ამ ძმას ჰქონდა მამისაგან ღვთის მადლი ნიჭები მინიჭებული. Მიდის და კარგავს ყველაფერს თავის ცოდვებში და ამ უძღების ეს სინონიმი არის კიდევ აღურსებელი. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი სინონიმია, რადგან ცოდვას ახასიათებს ასეთი თვისება, რომ ჯაჭური ხარ, არ მოყოფილდება, ერთ ცოდვას მოყვება მეორე, მესამე და ბოლოს ადამიანი გრძნობს, აი რაც ამიგავში ამან იგრძნობ, მამისგან ღმერთის მადლის გარეშე გრძნობს, სიცარიელე, სულიერ სიცარიელეს და იტანჯება. Შეიძლება იმ ცოდვით რაღაცა სიამოვნებას განიცდიდეს წუთიერს, ცოდვის მიერს, ანუ ნების მიერს, ასე ვთქვათ, სხეულებრივს და ასე შემდეგ, მაგრამ ის ადამიანი მაინც იტანჯება, როცა ცოდვაშია, იმიტომ რომ ის მადლი, ღვთის მადლს არის მოკლებული და განიცდის სულიერ სიცარიელეს. Და ეკლესია ამ იგავით კიდევ ძალიან ცოცხლად გვიხატავს, თუ რაი, რატომ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ ეკლესიას მამის ციახს, ანუ ღმერთს, ანუ სასუფეველს, ანუ ბევრი სინონიმი შეიძლება გამოვიყენოთ. Შეგვიძლია ვთქვათ, რატომ უნდა დავიბრუნოთ საკუთარი თავი? Კი, ხო, იმიტომ რომ საკუთარი თავი ღმერთის გაჩენილი ვართ, ესე იგი ისეც ვიბრუნებთ ჩვენ თავს, როგორადაც, როგორ ის, როგორად სამყოფადაც ღმერთმა გაგვაჩინა.
da, ai să aghusebeli ძალიან კარგი შენიშვნა გააკეთეთ თქვენ, მაგრამ ну დაუკმაყოფილებელი, აი ამოუსებელი მართლა ხო? Სვაშორის ჯოჯოხეთის ერთ-ერთი განმარტება, სწორედ ეს არის ხოლმე, რომ ჯოჯოხეთი ეს არის შეუსრულებელი, აღუსრულებელი სურვილების გამოტანჯვა. Სწორედ ამიტომ არის, რომ ქრისტიანის ცხოვრების ერთ-ერთი ვთქვათ, მოღვაწეობის ერთ-ერთი ძირითადი შინაარსი და მოტივაცია არის ნებებისაგან და მავნებელი კილებებისაგან სულისა და გულის გაწმენდა. Პიროვნული გასუფთავება, იმიტომ რომ ეს სურვილი, შენ რა თქმა უნდა, ყველაფერი შეგინარჩუნდება და ამისი აღსრულების საშუალება წაგერთმევა. Da, მახსრულების ვერ შეძლებას ფაქტურად ტანჯვა. ჯოჯოხეთი და ის რომ რაღაცა გინდა და ის არ გაქვს, ეს არის ტანჯვა. Da, ამიტომაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Da, აი მეზვერისა და ფარისევლის შემთხვევაც. Თითქოს წეგან გადავახდით და რაღაც მოკლედ თქვით, მაგრამ აი სწორედ ძალიან კარგი მაგალითია ამისი, რომ როგორ ვერ ვითარდება, უბრალოდ როგორ ჩერდება ერთი ადამიანი. Იმიტომ რომ კი, კარგს აკეთებს. Ho, mezverze arzeria tsudi iqo, zalyan mortsmune iqo. Shulshi matskhore. Trabakhobs, tsindgaso da trabakhobso, magram daamtavra iman uke tavis siarule. Da sainteresoa sakmemotsi kultashi ra ezodeba kristianobas. Kristianobas ezodeba da eklesias ezodeba gza. Tavis tavs matskhovaris khom gzas uzodebs, me var gza, me var cheshmariteba, me var sitsotskhle. Vints amas sheitsnobs is gatavesupldeba. Da ras ამბობს წიგნი 60 ქულო. Იგივე სხვადასხვა რეგიონის ქრისტიანების მოქცევაზე რომ არის საუბარი, ან უკვე მოქცეულებზე, ან ნაწილობრივ რომ ქონდათ ქადაგება მოსმენილი, იყვნენო კეთილად მცნობელ გზისა ამის. Ну ქრისტიანობა არ არის მისამართი. Როგორც კი იტყვი რომ მე აი ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე და უკვე ქრისტიანი ვარ. აი აქამდე მოვედი, ამ მისამართზე მოვედი და ქრისტიანი ვარ. Ну კი ხარ ქრისტიანი, მაგრამ დამთავრდა. Ai sana modiodi, manam de iqavi kristiani. Amitomas kristianoba aris ara erti gacherba, aramet gza. Da amitom aris sulieri tskhovrebisatvis autsilebeli, rom aset zalyan familiaru, vtskvat terminis gamoviqenep, sheidleba chota ukheshad zhgerdes qurisatvis, rom adamianma araferze arunda gachedos. Arunda charches araferze. Es ragatsa sheidleba iqos kargi, sheidleba iqos tsudi. Da შეიძლება იყოს მაგალითად რაღაც საამაყო სატრაბახო რომ აი რა ვიცი რაღაცას მივახცი იქ სახლი ავაშენე ვთქვათ რა ვიცი დისერტაცია დავიცავი ვთქვათ სადღაც სოფლიოს გარშემო მინდოდა მე მოგზაურა და ვიმოგზაურებ ვთქვათ მაგრამ აი ეს რა გავაკეთე აი ეს რა გავაკეთე ანუ ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს რომ კი კარგი რაღაც გააკეთე ვთქვათ მაგრამ ცხოვრობ მუდმივად იმ წარსულით გააკეთე მორჩა ახლა რას აკეთე როგორც ქვეყანამ რომ მუდმივად იტრაბახოს თავისი წარსულით, ახლა ჩვენთან სხვა შორის ეს თავისებური ისეთი მენტალური პრობლემაა. ხო მუდმივად აი ის ვიყავით, ეს ვიყავით, ამას ჩვენ მტრები გვიკეთებდნენ. მე-19 საუკუნეში აი სულმნათი პიროვნებების დიდი დასი ყავს, ხო, რასაც 60-იანელებს უწოდებთ და მე ეს ილიას თაობარაც არის, ილია მართლის, ილია ჭავჭავაძის, არა? მათ შეამჩნიეს ის მტრები თითქოს და მოყვასად შეფარულნი როგორ გშლიდნენ რომ სულ ამას ლაპარაკობდნენ აი რა კარგები იყავით ქართველები მაგრამ აი ახლა რას გავხართ და რა აქ შეამჩნია სწორედ ამ სულიერი თუ სამშვინველისეული გააზრებით მათ დაინახეს რომ ესეთი ლაპარაკი არის ჩიხი რომ იყო აღარ არის იყო აღარ არის რატომ ღმერთი აღარ მოქმედებს რატომ ხელი და ფეხი თუ ტვინი აღარ აგვაქვს რატომ ერთმანეთი აღარ აკვავს არა უბრალოდ ისე უნდა მოიქცეთ როგორც საჭიროა ესე იგი და თუ შენ ეს განწყობა გაქვს რომ უკვე ყველაფერი დამთავრდა უკვე ყველაფერი აღარ ვარგა რა თქმა უნდა აღარაფერი აღარ შეიცვლება და ეს არის ის შეცდომა სულიერიც სამოქალაქოც ხშირ შემთხვევაში რომელიც ალკეულ ადამიანებს უკარგავს განვითარების და წინსვლის უნარს და ეს არის სინანულის არქონა, იმიტომ რომ სინანული ხო ჩვენი ბენზინია. სანამ რაღაც არ მოგწონს, მანამდე ვითარდები. დიახ, ძალიან სწორი შენიშვნა გააკეთეთ, ახლა შეიძლება ეს ტერმინიდან გადახვევა მართლაც და ვერც აღარ ვისაუბრებ, აი გაჭედილი ახსენეთ ტერმინი. სხვათა შორის ეს შეიძლება ცოტა ჟარგონულად ჩანს ისმის, მაგრამ ეს ფსიქიატრიაში ან მედიცინაში ტერმინიც არის. და ხანდახან აი თუნდაც ეკლესიურ ადამიანსაც ეს ყველა სფეროში არ აქვს მნიშვნელობა ეს ეკლესია იქნება თუ სამსახური. ესეთი მდგომარეობა ახასიათებს ხომ? აი
ეხა ჩვენ ახალ ეკლესიაზე ვსაუბრობთ, ეკლესიური მაგალითი მოვიყვანოთ. რაღაცა შეიძლება მარტივი პრობლემა, ან ერთი პრობლემა ეკლესიაში ეს აიყოს და სულ წლების განმავლობაში აი ამ საკითხზე ეფიქროს და ამ საკითხს უტრიალოს, რომ აი თითქოს ეს თუ არ ასრულდა ასე, თითქოს ესე იგი არაფერი არ ხდება კარგად. აი რაღაცა ერთი საკითხი. Da, ვეღარ ვითარდება ადამიანი. Როგორც შეიძლება გაჭადოს კარგ თემაზე, რომ აი რა კარგი რაღაც შეძელით, რაღაც ავაშენეთ, შეიძლება გაჭადოს რაღაცა ცუდზე, რომ ეს რა დაგვემართა, ეს პრობლემა როგორ იქნება. თქო, ანუ პრობლემისთვის წაყრობა არ არის სწორი, მაგრამ ჩარჩენა გაჭედო კიდევ უფრო არასწორია. აი ჩვენ რამოდენიმე წუთი გრჩება და ახლობით 8 წუთი გრჩება და აი სახარების შესახებ, ეგავის შესახებ, რომელთაც ფაქტობრივად უკვე დიდი მარხვა იწყება. Საშინელი სამშაროს ეგავის შესახებაც 20-ზე თქვით რომ ახსენოთ ეს მნიშვნელოვანი ეგავი რას გვახსენებს და ამის ეკლესია რატო იკითხება, რატო კიდევ ერთხელ რატო განგვაწყობს, უფრო მეტ მოტივაციას გვაძლევს თითქოს რომ აი სამშორო არავის არ აქცდება, თითქოს ეკლესია აქამდე მოგამზადა, მოგიყვანა და მარხვის წინ ამ საკითხავს გახსენებს ამ ეგავს მაცხოვრის მიერ მოთხრობას. Მოდით გავაკეთოთ ესეთი შედარება, იმისაც რომ რაღაც საშინელებაზე და თვითონ ორი მძიმე სიტყვაა, ხო, საშინელი და სამსჯავრო და ყველა ძალიან მიძაბებია და რა თქმა უნდა დასაძაბია და ეს სიტყვები ყოველად არ არის უფლისაგან ასე დადგენილი და ასე ჩაწერილი წმინდა წერილში. ეს ნამდვილად იქნება ყველაზე დიდი დღე სამყაროს გაჩენის შემდეგ. ეს ნამდვილად იქნება ყველაფრის განახლების დღე, როცა იქნება უკვე ახალიცა, ახალი მიწა, როდესაც უფალი მოვა მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე თავისი დიდებით და უკვე მოვა არა თავმდაბლად და არა მონისხატით, არამედ მოვა უკვე დიდებით, რომელიც მოვა განსჯათ ყოველთა კაცთა და ასე შემდეგ. მაგრამ მოდით და გავიხსენოთ, რამდენი იგავი ეძღვნება ამ თემას. იგავი იქ მევენახეებზე, მნეზე, 10 ქალწულის იგავი ძალიან ცნობილი თუ შუაღამისას როგორ დაირეკაზარი და სიძე მოდის, სუფრაზე დაძახებული სტუმრების შესახებ. აი ყველაფერი ეხება ფაქტობრივად აი მეორედ მოსვლის წინ ვინ იკრიბება და ვინ მარჯვნივ დგება და ვინ მარცხნივ დგება, მაგრამ მოდით ოდნავ სხვა კუთხით ვიტყვი თქვენი ნებართვით, რანაირად ვავლენთ ხოლმე ადამიანები თავს. ძირითადად ეს არის სამი რამ, ხო, ეს არის ჩვენი სიტყვა, ჩვენი ფიქრი და ჩვენი საქმე. კაცმა რომ უკითხოს თითოეულ ჩვენგანს, ძალიან თავი მოგვაქვს, რომ ეს ყველაფერი ძალიან გაკონტროლებულია. სიტყვას ვიტყვით და პასუხისმგებლები ვართ, ფიქრობთ და უმრავლესობა ამბობს, რომ მე ძალიან კეთილი ვარ, მე ძალიან არავისთვის ცუდი არ მინდა, მხოლოდ კარგს ფიქრობ, არავის არ უსურვებ, არაფერს გულში არ ჩავიდებ. Da, საქმითაც, რას ამბობ, ვთილობ ყველა სიკეთე გაუკეთო. Ადამიანების 99% ასე ლაპარაკობს. Ამ დროს მოხდა რაღაც. საქმე მოხდება, ნუ აღარ ამოხდა, კაცო მოხდა და მოხდა, ვის არ მოსვლია. რაღაცა ადამიანმა სიტყვა თქვა და ნუ აი ახლა თქვა და თქვა, ნუ ჰაერია ბოლო-ბოლო თქვა და ნუ დაუფასებლობა საოცარი და ფიქრს თუ კი ვინმე აკონტროლებს, ღმერთმა დალოცოს და კურთხევა არ მოაკლოს. იშვიათია ძალიან. უფალი რას გეუბნება? თუ კი ვინმე ვინმეს გულის თქმით შეხედა, ნუ უკეთ ფიქრი თუ არ გაწმინდა, იგი თანამდებია სასჯელის. ვისაც ვინც თავის ძმას აგდებულად მიმართა, უწოდა მას რაკა აგდებულად შენ ვიღაცავ, იგი პასუხისგებელია ამას. და თუ კი ვინმეს რამე გაუკეთეთ, ეს მე გამიკეთეთ. ეს რას ნიშნავს? ეს საშიშია, ხო? საშინელია. ადამიანს პირველი რაც მოეჩვენება, ის არის რომ როგორი ღმერთი ყოლია, რომელიც თურმე არც სიტყვას, არც საქმეს, ნაფიქრალს არ შეგარჩენს, ყველაფერი მას აინტერესებს. მაგრამ ამას ჭირდება ერთის ხრივ, რა თქმა უნდა, ამ პირდაპირი აზრით გაგებაც, მაგრამ მეორე აზრის არ დავიწყებაც. რომ რა ხდება ამ დროს? ხდება ესეთი რამ. ღმერთი გეუბნება. გაიხსენე შენ ვინ ხარ. რამდენად ღირსეული, რამდენად ძვირფასი, რამდენად საყვარელი არსება ხარ ჩემთვის, რომ მე შენ დაგიდე აღთქმა, ანუ პირობა, ხელშეკრულება ჯერ ერთი, ძველი და ახალი აღთქმა. ანუ მე შენ გაგითანასწორე, გაგითანაბრე თავი და იმდენად მაინტერესებს ყველაფერი, რასაც კი შენ გააკეთებ, რომ საქმესაც, სიტყვასაც და ფიქრსაც თლიანად მე გავითვალისწინებ. მე დავინტერესდები და მე შევაფასებ. Და
ის არნიშნავს ჩასაფრებულ ვიღაცას, რომელიც აი გისაფრთება და ო, ერთი ფიქრიც კიდე არ შეგარჩინა. Არა, ეს ნიშნავს ჩვენთვის შეხსენებას საკუთარი ღირსების, როგორ და რისთვის უნდა ვიცხოვროთ. Და ეს მომენტი თუ არ არის, თავისთავად ადამიანის ცხოვრება არის საშინელი. ვიღაცას წარმოუდგენი არ იქ ვიღაცა ვიღაცას გაათრევს და გამოათრევს. Არა, ყველა თვითონ აირჩევს იმ ხარეს, რომელიც მისი შესაფერისი იქნება. Რომლისთვისაც მან ღვთისგან მოცემული ერთი და განუმეორებელი ცხოვრება დახარჯა. Და ეს არ არის დამოკიდებული იმაზე, ვინ მინისტრი იყო, ვინ დამლაგებელი იყო, ვინ მეზობელი იყო და ვინ ექიმი იყო, ვინ მასწავლებელი იყო და ვინ მზარეული იყო, ვინ კერავი იყო და ვინ მებაჟე იყო. Არა, ამაზე დამოკიდებული. ეს დამოკიდებული იმაზე, თავისი სულის, თავისი პიროვნების რა განვითარების გზა აირჩია ადამიანს. Ori ყველგან შეიძლება ადამიანი იყოს ადამიანი და სამწუხაროდ ყველგან შეიძლება იყოს ადამიანი არ იყოს ადამიანი. დიახ. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გააკეთეთ, მამაო, დიდი მადლობა. Რამოდენიმე წუთი გრჩება, სულ 2 წუთი და ცირეულ შეჯამებას გავაკეთებ. Ეს сахарება კიდევ ერთი კომენტარი მე და გამაკეთებინა, საშინელი სამშაბათო сахарებაში არის მოთხრობილი სიტყვები, რაც თქვენ უკვე ახსენეთ. Მაცხოვარი მიმართავს მის მარჯვენით. Გომებს, ანუ სიმბოლურად მარჯვენით გომებს, ყველაფერი რაც გამიკეთეთ, მე გამიკეთეთ. Და ისინი გულწრფელად ეკითხებიან, ანუ რა გავა, როდის გნახეთ უფალო შენ? Და ის სიკეთე რაც შენ ადამიანს გაუკეთე, ის მე გამიკეთე, ხო ამას ეუბნება მაცხოვარი. Და ძალიან ბევრი ამის თქმელია, ეს აი ეს ერთი წინადადება. გულისხმობ იმას, რომ თავდაპირველ ეტაპზე ყველა ადამიანს, ყველა ქრისტიანს, თი ყველას არა, მაგრამ ალბათ უმრავლესობას მეც ჰქონია ასეთი განცდა. Როდესაც ადამიანი რაღაცას აკეთებს, სიკეთეს, აი ეს ღმერთისგან სასღაურს ელოდება, ეს ღმერთისგან დამიფასდება. ეს ამ ქვეყანაში თუ არა იმ ქვეყანაში მაინც ხო ესეთი განცდა ხო აქვს ყველა ადამიანს. Ამით მაცხოვარი ნახე რაც გვახსენებს, რომ ქრისტიან ადამიანს ვისაც უყვარს ხო ადამიანი, არც კი ფიქრობს სიკეთეს ისე აკეთებს, რომ ეს მე არც ახსოვს რომ როდის გნახე, ან როდის გავაკეთე სიკეთე, ან ესე იგი სხვანაირად არ შეუძლია რომ გააკეთოს. Იმდენად უყვარს, რომ არ შეუძლია რომ არ დაეხმაროს, მაგალითად არ შეუძლია სიკეთე არ გააკეთოს და ამას თავისთავად არ მიუთვლის, რომ მან სიკეთე გააკეთა და ამით არ ამოყოფს. ეს წინადადება არეოჭრება ღმერთს. არეოჭრება და არეულდება საზღაურს. აი შეშმარეთ აი ღვთისმიერი სიყვარულის მაგალითი, რომ როცა გასცემ, რომ არეულდები იმისგან ვალის დაბრუნებას, ასე ვთქვათ რა. სიყვარულის გულისხმობს, სიყვარულის გაცემას, სიკეთის გაცემას, ყველას იქიდან გამომდინარე, რაც შეუძლია გულიდან და მოდიოდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მეორე კიდევ ისე თქვენ გაამახვილეთ აი ამ ფიქრებზე მაცხოვრის მენა თქვა, რომ რაც გონებაში შეწოდება, შეწოდება. დღეს ძალიან პოპულარული არის და ძალიან დიდი პრობლემა არის ამ თემაზე საუბარი, ესაც ძალადობა ეწოდება. ზოგადად ყველანაირი კუთხით არ აქვს მნიშვნელობა ეს როგორი იქნება, როგორი სახის ძალადობა. მე ვფიქრობ, რომ ერთია კანონის უზენაესობა ამ სახელმწიფოში, რაც საერო სამართალი ფაქტიურად სასჯელის შიშით არ აკეთებინებს ადამიანს დანაშაულს, მაგრამ ეკლესია სულ სხვა კუთხით, ეკლესია კურნავს სულის იმ სიღრმეებს, სადაც ადამიანი, ეკლესიური ადამიანი, ცნობიერების ადამიანი უკვე ფიქრობს, რომ თავის ფიქრებიც განწმინდოს. იმიტომ რომ ძალადობა მოყვება ფიქრებს, გონებაში დაბადებულ ფიქრებს, იმ პრობლემებს, იმ სულიერ პრობლემებს, რაც მას სულში არის, იბადება. ამიტომ მე ვფიქრობ, უმთავრესი პრევენცია აი ძალადობისგან განსაკუთრებით არის ეკლესიურად აღზრდა ადამიანის და ამას სახარება გვასწავლის. Და თუნდაც ეს სახარებები გვასწავლის, რაც შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ და მარხვის მოსამზადებელი პერიოდის შესახებ. ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ დასასრულს მიუახლო და მადლობას მოგახსენებთ კიდევ მამო მობრძანებისთვის, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის თემარი გვძანდებოდა ღვთისმშობლის სახელობის, ანჩისხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.